და მწვავე აქციები და ანუ სახლა გიგაბოკერია. ამ ფაზაში ეს ამბავი დასრულებულია გულისხმობდა მოლაპარაკებებს. Მე შეიძლება გითხრათ ძალიან მკაფიოდ, დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ ქართულ უცნობას არ აინტერესებს. Არც საქართველო, არც მისი მოქალაქეები, არც ჩვენი ქვეყნის ბედი, იმიტომ რომ დღეს ქართულ მოცემამ კიდევ ერთხელ დაუხურა კარი ევროპას. Და რა იყო ორი მთავარი საკითხი, რომელზეც ვერ მოხდა მათი დათანხმება და ეს არის მთავარი საკითხი იმ კრიზისის გადასაწყვეტად, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის ძალიან ძვირი. Პოლიტპატიმრების გამოშვება, ნიკა მელიას გამოშვება, გიორგი რურუას გამოშვება, ზოგადად პოლიტიკური დევნის დასრულება ქვეყანაში და მეორე საკითხი ვადამდელი არჩევნები. Დღეს ქართულ მოცემამ დაადასტურა, რომ ძალიან რთულია რაიმე რესურსის მონახვა მათში მოლაპარაკების. Ამიტომ ეს იქნება ძალიან მაღალი ფასი, პოლიტიკური ფასი დაუჯდება ქართულ უცნობას. Da, garda საერთაშორისო წრეხისა, რომელიც აუცილებლად გაიზრდება, ბუნებრივია გააქტიურდება სამოქალაქო პროტესტი, რომელიც ახლაც მიმდინარეობს, თუმცა ის რო გახდება უფრო ფართო და უფრო ინტენსიური. Ara, თქვენ კარგად გაიგეთ, მაგრამ მთელი ამ კვირის განმავლობაში ჟურნალისტები და ჩვენი მოქალაქეები ძალიან კაფიოდ ხედავენ, რომ ყველა მედია, ყველა ჩვენი პარტნიორი ევროკავშირი, ევროკავშირში, ყველა თანამდებობის პირი, ვინც აი ამ პროცესში არის ჩართული და თამას არის ძალიან მაღლაწური, საუბრობენ იმაზე, რომ ქვეყანაში არის ძიმე პოლიტიკური კრიზისი, ძიმე პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური კრიზისი და ამ კრიზისში მთავარი პასუხისგებელია ხელისუფლება. Დღეს ხელისუფლებამ გაჩენა პასუხისგებლობა. Მათ არ აინტერესებს მოქალაქეების ბედი და მოქალაქეების ინტერესი. Მე მინდა გითხრათ ჩვენი გეგმა, ჩვენი პოზიცია იმ მომენტამდე, სანამ ნიკა მელია არის დაკავებული და არის პატიმრობაში და სანამ გიორგი რურუ არის პატიმრობაში, ამ მოლაპარაკების სივრცე ქართულ უცნობასთან გარკვეულწილად შეიზღუდა. Ეს არის ჩვენი პოზიცია. Ვერ გავიგე, კითხვა ვერ გავიგე. Მოლაპარაკების სივრცე თითქმის აღარ დარჩა. Iga Bogeria poziția ta se tii, coro mamet abze, arari, sai paza, da, strulă. Acție bida, non sa uprom cu ave, a se vea, comina șulmat, național rimodrobis poziția ta e saris, rogorți șans. Sam cu haro ce te-am hmebam de vermi vinden, harebi. Bengoni, cola dar tune bule, am cu pana și rom, roatele zgamalu, băștiu, frate zgamalu, băștiu, da, și ele, ba, endo, cartul lor trebuie să-i dosco. Ეს ყველა მიწის რომ მათი მთავარი მათი სამარკო ნიშანი არის ტყუილი ისე როგორც აქვს რა შეიძლება მოლაპარაკებს კიდე ერთხელ გავიმეორებ ჩვენ ამ მოლაპარაკებაში მონაწილეობთ ძალიან აქტიურად იმიტომ რომ მთავარი თემა იყო ნიკა მელიას განთავისუფლება მთავარი პრიორიტეტი იყო ნიკა მელიას განთავისუფლება გიორგი რურუას ამის შემდეგ როდესაც ჩვენ დავინახეთ ესეთი უპასუხისგებლობა ხელისუფლებისაგან ეს მოლაპარაკების სივრცე ხას უსვამ ქართულ უცნობასთან გარკვეულწილად შეიზღუდა ოპოზიცია, რა შეიძლება ოპოზიციის დათმობას, რა შეიძლება კიდე ერთხელ ვიმეორო, რას ნიშნავს დათმობა, დათმობა. Როდესაც ქვეყანაში ლაპარაკი არის, ქვეყანაში არსებულ კრიზისზე, როცა ადამიანებს უჭირთ ცხოვრება და ეს ცირთულები ყოველდღიურად უფრო და უფრო მძიმე ხდება, ჩვენ ძალიან მარტივად დავხატეთ გამოსავლის გზა და გამოსავლის გზა რა არის? ეს დაპირისპირება უნდა დამთავრებული იყოს პოლიტიკური დევნის შეწყვეტით და უნდა ყოფილიყოს სამართლიანი ვადამდელი არჩევნები, სადაც საქართველოს მოქალაქეები აირჩევდნენ ხელისუფლებას და მისცემდნენ მას ლეგიტიმაციას. ეს იმიტომ კი არ იყო საჭირო, რომ რომელიმე პარტიის ინტერესი იყო, ეს იყო საჭირო იმისათვის, რომ ქვეყანა დაეწყო განვითარების გზაზე სვლა. Თუ ჩვენ დავასრულოთ, თუ ჩვენ ლაპარაკობთ დათმობებზე ოპოზიციამ, დათმო თუნდაც ჩვენ დავთმეთ თუნდაც იმ კუთხით, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენი თავმჯდომარე დააკავეს და ჩაატარეს სპეცოპერაცია ნაციონალურ მოძრაობის მთავარ ოფისში, ჩვენ მონაწილეობდით ამ მოლაპარაკებში. ეს იყო დათმობა, თუნდაც ის იყო დათმობა, რომ ჩვენ გარკვეულწილად შევერბილეთ საპროტესტო მუხტი. Რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვთვლიდით, რომ მნიშვნელოვანი იყო მოლაპარაკება, რომ კიდევ ერთხელ მივსულიყავთ ვადამდელ არჩევნებამდე, გზამდე, რომლითაც მოხდებოდა ქვეყანაში ქვეყნისათვის სასიკეთო ცვლილება. Არა, ძალიან მარტივად. ქართული ოცნება ამ დღეების განმავლობაში ლაპარაკობდა, ქართული ოცნება ლაპარაკობდა იმას, რომ თითქოს ისინი იზიარებდნენ ჩვენი პარტნიორების პოზიციას, დღეს დადასტურდა, რომ პირიქით მათ ზურგი შეაქციეს ევროპას და ევროპულ ოჯახს. ეს არის ძალიან ცალკე. ნახეთ, მე გეტყვით, ნახეთ, გეტყვით ძალიან მარტივად. ჩვენი მეგობრები და ჩვენი პარტნიორები საუბრობდნენ იმაზე, რომ ქვეყანაში გადაწყდა საკის ძიმე კრიზისი. Და ამ კრიზისის გადაწყვეტაში მთავარი პასუხისგებლობა აქვს ხელისუფლებას. ესეც რამოდენიმეჯერ იქნა გაცხადებული. დღეს დავასრულოთ
უკვე დავასრულებთ და ქართული ოცნების ხისტი და ქვეყნის საწინააღმდეგო ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედების გამო დღეს შეთანხმება არ შედგა. აი ეს არის მარტო. Tia. Tia. Tia, tia, tia. Iko shemotavazebebi, qvelam shemotavazebeze iko var kartulo. Ai es iko, rogor gitkhrat. Shemotavaz, ara, konkretot ver getkvit. Iko კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი მთავარი საკითხები, იმიტომ რომ ეს ქვეყნის მსგავსი საჭირო იყო პოლიტპატიმრების გამოშვება და იყო ადამიანთა არჩევნები, იყო შემოთავაზებები. პირველ რიგში პრეზიდენტ მიშელის მიერ ჩამონათვალში მთავარ საკითხებს სწორედ ეს ორი საკითხი იყო და აქაც აი ამ მოლაპარაკებების დროს იყო ჩამონათვალში ეს საკითხები. ამ საკითხებზე ხელისუფლებამ თქვა უარი. აქ არის ძალიან კაფე. იმით დავცილდი ამ ფორმატს კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Kide ertxelbi meore, kide ertxelbi meore, kide ertxelbi meore, jerjerobit gagrzelebis es tvot gegma archas, me shemile gitsat chveni pozitsia, rom manam sanam Nika Meliari dakavebuli da manam sanam Nika Meliari patimrobashi da Georgi Rurua molaparakebis sirtse kartul otsnebastan ari shezgudi. Didi matloba.